სამწუხაროა რომ დღეს თუნდაც არალეგიტიმური ხელისუფლება რომელსაც დღეს უყრია მართლის სადავეები ვერ აფასებს რაციონალურად თუ რა ხდება ქვეყანაში მოსახლეობას უნდა ცვლილებები მოსახლეობას უნდა ქვეყნის ევროპული მომავალი მათი შვილების ევროპული მომავალი და ქვეყნის განვითარება და ამ ფონზე გაყობებული არჩევნების გზით ადამიანების მცირე ჯგუფს უზურპირებული აქვს სახელმწიფო უწყებები, სახელმწიფო კაბინეტები, შინაგან საქმეთა სამინისტრო გადაიქცა მათ პირად დაცვის სააგენტოდ. მთელი სასამართლო სისტემა ნოტარიუსად იქცა ქართული ოცნებისთვის. თქვენ ნახეთ რა პროცესები ვითარდებოდა საზოგადოებრივმა უწყებელთან. გუშინ დაუთმეს საზოგადოების პროფესიულ ჯგუფებს ეთერი, დღეს უარი უთხრეს, მოატყუეს მოქალაქეები, გაბრაზებული მოქალაქეები, რომლებიც მივიდნენ საზოგადოებრივმა უწყებელთან, ადმინისტრაცია და ხელმძღვანელობა დაიმალნენ. იმედია ხვალ მოცემული პირობა, რომ პრეზიდენტის ინტერვიუ იქნება, ეს პირობა იქნება ძალაში და პრეზიდენტს მიეცემა საშუალებას გააგებინო საქართველოს მოქალაქეებს. მთელი ქვეყნის მასშტაბით რომ განგაშია ქვეყანაში, რომ უზურპირებულია ხელისუფლება, რომ ნიკაცებულია არჩევნები, რომ ქვეყანაში ახალგაზრდებს სცემენ, ქვეყნებს უმწყვდნენ. ხალბატონია, ჩვენ გუშინ მოვისმინეთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერი იქნებოდა დღესაც თავისუფალი. რატომ არ გითმობენ ეთერს ხალხის ტელევიზია? ეშინიათ სიმართლის, ეშინიათ თავისუფალი აზრის. ჩვენს აუდიტორიას, რომელიც ახლა გვისმენს, რომ ამუხსნათ კარგად საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს ძალიან ფართო და ყოვლისმომცველი დაფარვა მთელი ქვეყნის მასშტაბით და არ უნდათ, რომ სიმართლე გაიგონ ჩვენმა მოქალაქეებმა რეგიონებში, სოფლებში, სხვადასხვა დაბებში. ეშინიათ, რომ ადამიანები გამოფხიზლდებიან, მათი პროპაგანდისტული მანქანა უკვე ვეღარ იმუშავებს. ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები გაიგებენ, რომ ხელისუფლება არის მატყუარა, რომ ხელისუფლება არის მოღალატე, რომ ქვეყანას ართმევს ევროპულ არჩევანს, სცემს ახალგაზრდებს, ულეწავს ძვლებს. გუშინ ჩვენ ნახეთ ეს სისხლძღვა მოაწყვეს და დღესაც ახლა გავცადა ინფორმაცია რომ არბევენ ისევ ახალგაზრდებს ეს ყველაფერი მივა ლოგიკურ გასასრულამდე ძალიან მალე ამ ქვეყანაში იქნება ცვლილებები და საქართველოს მოქალაქეები აუცილებლად გაიმარჯვებენ